მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. ინციდენტი გორში ნაციონალურმა მოძრაობამ სოფელ მერეთში ბიძინა ევანიშვილისა და ადგილობრივების შეხვედრის ჩაშლას სცადა. ნაცემები არიან ქართული ოცნების აქტივისტების სიტუაცია მაშინ გამწვავდა, როდესაც კოალიციის ლიდერი ირაკლი ალასანიასთან ერთად საზღვრისპირა სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდა. ამ დროს შეხვედრაზე მართველი პარტიის მხარდამჭერები გამოჩნდნენ, რომლებმაც ქართული ოცნების ლიდერებს რუსეთის აგენტები უწოდეს და კოალიციის აქტივისტებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. თქვენ ახლა შეგიძლიათ კადრებს ადევნოთ თვალყური. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გორში მოხდა ინციდენტი, სადაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს კოალიცია ქართული ოცნების წევრებს და მხარდამჭერებს. ჩვენ ამ ინციდენტს კვლავ დაუბრუნდებით შემდეგ გამოშვებაში. ეხლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. რა ფორმულირებით მიიღებს მართკერის პარლამენტის სოციალურ ქსელში საკანონმდებლო ინიციატივის ტექსტი გავრცელდა, სადაც წერია, რომ საკაბელო მაუწყებლებს ახალი კანონი სატელევიზიო არხების ჩართვას არჩევნების გამოცხადების დღიდან არჩევნების დღემდე ავალდებულებს. თუმცა ამავე ტექსტის მიხედვით, თუ საკაბელო კომპანიას არ გააჩნია ტექნიკური საშუალება, ახალი კანონპროექტი სანქციებს არ ითვალისწინებს. ჩვენ ახლა კვლავ საშუალება გვაქვს დაუბრუნდეთ გორის ინციდენტს და შემოგთავაზებთ კადრებს. უკრინ სადროს დამოდი რომ იყარი დამოდი ქეთა მოდი მოდი მომენტო მე ხომ დეტახშები დაალი ბიტა თუ იღებს ეს ვინად გადაიღე? ყველა დაფიქსირებული იქნება მე. თვითონ აიღეს ხელი და თვითონ აწიეს პირველ. ამ მარაგეთ ეს მოსახლე. რა ვიცი აქ არის რომელია თვითონ. რომელია პარტიაში ხარ? აი წერი გაუდა. არა. ასარი რომელია საქართველოს? არანაირ. არანაირ უწყებაში არა ვარ. არანაირ. არა. არანაირი, არანაირ ნაციონალური მოძრაობა არც არ მუშაობს საერთოდ. არც ფარდაჭი. მე მინდა რომ სიწნარი ახო ქვეყანაში და იყოს ეს სიწნარი ბოლომდე. აგარ გვინდა ეს რუსები რა, ამდენი ბიჭები დაგვიხოცეს. ვინ ხარ რუსები გვინდაო? მანდატკენ მიდის ეს ყველაფერი. ფული საიდან მოდის ეს? სად? მიმრაზე გიორგი. მო გახიწებინან მე ვარ დევნი. ხალხო, ხალხი არა ხალხო. Thank you.
მოკრი აკეთე. მოკრი აკეთე, აკეთე. აკეთე. ჩვენ შემდგომ გამოშვებაში კვლავ დავუბრუნდებით გორის ინციდენტს და შემოგთავაზებთ კადრებს გორიდან. ეხლა კი განაგზობთ გამოშვებას, თუ რა ფორმით მიიღებს პარლამენტი მასტკერს, მასტკერის დეტალებზე საუბარს პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუასთან ერთად განვაგრძობთ. მალხაზ, მოგესალმებით და გისმენთ. და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ხელისუფლების მიერ დეკლარირებული საარჩევნო კოდექსის სრულებათა პროექტი არ შეესაბამება იმ მოთხოვნების ძირითად პუნქტებს, რომლებიც თვეების განმავლობაში ჰქონდა წაღენებული კამპანია ეშენგეხებას მონაწილე ორგანიზაციებს. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში ბატონ ვაშატუღლუს, ის გახლავთ როგორც კამპანია ეშენგეხებას მონაწილე, ასევე გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი. ბატონ ვაშა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა არის ყველაზე მეტად მიუღებელი თქვენთვის იმ ფორმულირებაში, რაც ხელისუფლებამ გააცხადა საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით? პირველ რიგში ჯერთი მოგესალმებით. პირველ რიგში ჩემს მიუღებელია ის, რომ არ არსებობს გარანტიები, ანუ თუ საკაბელო ტელევიზია არ ჩართავს საერთო მაუწყებელს, მაშინ რა ხდება? აქ არ ჩანს და იქიდან გათვალისწინებით, რომ მოკლე არის ძალიან ვადა, აუცილებელია ჩაიდოს საკმაოდ გასაგები და საკმაოდ მკაცრი, ასე ვთქვათ, გარანტიები იმისათვის, რომ ეს კანონი მუშაობდეს. ხა ჩვენ ხო არ გვინდა კანონი ქაღალდზე, ჩვენ გვინდა კანონი ცხოვრებაში. მეორე ვადებიც მიუღებელია, იმიტომ რომ არჩევნები არ არის, ხო, არჩევნები არ სრულდება მაშინ, როდესაც ყუთში ვარდება ბიულეტენი, იმიტომ რომ ადამიანს აინტერესებს, ბუნებრივია, პარტიების პლატფორმები, პოზიციები, მაგრამ ამავე დროს ადამიანს ასევე აინტერესებს, თუ რა ბედი ეწია მერე მის მიცემულ ხმას, როგორ ითვლება, რა ხდება არჩევნების შემდეგ და ამას კანონის ითვალისწინებს, ხო? იმიტომ რომ არჩევნები დასრულებულად ითვლება, როდესაც საბოლოოდ ცხადდება შედეგები. ამიტომ ვადები უნდა გადაიწიოს კანონ პროექტში, თუ არჩევნებთან არის ეს მიღმული და უნდა დასრულდეს მაშინ, როდესაც საბოლოოდ ცხადდება შედეგები. მე მგონი საკმაოდ სერიოზული საკონსერვაციული საკითხია და ამიტომაც ჩვენ გვინდა, რომ ესეც იქნეს გათვალისწინებული. ასევე არ არის არაფერი ეგრეთ წოდებულ mass offer-თან დაკავშირებით. რა არის, მე მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ. თუ საკაბელო ტელევიზიებს აქვთ ვალდებულებები, ცხადია მათ უფლებებიც უნდა ქონდეთ, ამ შემთხვევაში უფლება გულისხმობს იმას, რომ არ შეიძლება ტელევიზია ამოერთოს თვითნებურად. თუ ის ვალდებულია გაუშვას, მაშინ ამორთვა ეს რაღაცა შეუსაბამობაშია, ხომ? ამიტომაც მას უნდა ქონდეს უფლება ასევე მოახდინოს რეტრანსლირება ყველა ტელევიზიის. ხა გახსოვთ ალბათ ბოლოს რა მოხდა გლობალთან დაკავშირებით, როდესაც რამდენიმე ტელეკომპანია ამოერთო გლობალიდან. ეს აბსოლუტურად მიუღებელია, მით უმეტეს არჩევნების დროს. ამიტომ ეს ნაწილიც არის გასათვალისწინებელი ამ კანონ პროექტში. ასევე ის პუნქტი, რომელიც დღეს ხშირად დილითაც უსმინე, ამის თაობაზე იყო საუბარი ტელევიზიით პირდაპირ ეთერში, თურმე იქ არის ესეთი რამ, რაც მერეც ნახე მე უკვე ტექსტი, რომ თუ ტექნიკური საშუალება არ აქვს, მაშინ ეს ვალდებულებები არ, ასე ვთქვათ, არ გვარდება. ეს ნიშნავს, რომ თუ ამას დავტოვებთ, მათ არასოდეს არ ექნება ტექნიკური შესაძლებლობები და ეს უკვე ჩადებულია, გამოდის წინასწარ ამ კანონ პროექტში, რომ არავინ არ ჩართოს. იმიტომ დღესაც იძახიან, არ აგვართ, მაგრამ ამ დროს ვიცით, რომ ესე არ არის საქმე, ხო? ეს არის საბაბი და არა რეალური მიზეზი. ამიტომაც ეს ნაწილი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დარჩეს და თუ რამე მართლა არსებობს პრობლემა, ამ პრობლემის გადაწყვეტა ძალიან მარტივად არის შესაძლებელი. აი, ეს არის ძირითადი, ასე ვთქვათ, შეხედულებები. მე კიდევ ხაზი მინდა გაუსვა, რომ
ჩვენ კანონი იმიტომ არ გვჭირდება რომ ეს ქაღალდზე იყოს დატანებული, ჩვენ კანონი იმიტომ გვჭირდება რომ ამ კანონმა იმუშაოს და ამ კანონმა უნდა იმუშაოს იმისათვის რომ მართლა რეალურად საზოგადოება მიიღოს ინფორმაცია განსაკუთრებით რეგიონებში სადაც არის შიმშილი საინფორმაციო და აი ეს ფორმა ის რაც შემოვის არის შემოთავაზებული ნამდვილად არ იქნება მოქმედი კანონი ეს იქნება ქაღალდზე დატანებული კანონი რომელიც შეიძლება ხა პიარისტვის გამოიყენოს ვიღაც ერთი რომ მოსკალობა მე მაყურებელ შევახსენებ რომ ჩვენ ეს პირდაპირ ეთერში საუბრობ და გაზეთ რეზმასის მთავარი რედაქტორი ლაშა ტოღუში ჩვენ ასევე ვესაუბრეთ საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს წარმომადგენლებს ისინი ამბობენ რომ ამ სახით კანონის მიღება პრაქტიკულად პრაქტიკულ შედეგს ვერ გამოიღებს მე კი გეტყვით რომ დღეს 3 საათამდე არის დაგეგმილი პარლამენტის ბიუროს ხდომაზე ამ ფორმულირების წარდგენა და უკვე მსჯელობა თუმცა კამპანია ეს შეგეხებას მონაწილე მედია და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები აპირებენ საკუთარი ალტერნატიული წინადადებების სწორედ ამ დრომდე შეესთავაზონ საქართველოს კანონმდებლებს. თორნიკე. მადლობა მალხას ეს მალხას ჭკადოა იყო ბიუროს ხდომაზე მასკერის კანონ პროექტი უნდა განიხილონ პარლამენტთან პირდაპირ ეთერში ჩემს კოლეგა ნოდარ ჩაჩუას ვრთავ. ნოდარ მოგესალმებით და გისმენთ. ბიურო რომელმაც ეს მასკერისთან დაკავშირებული საკანონმდებლო ინიციატივა უნდა დაარეგეს დროს დღეს პარლამენტში დღეს 3 საათის თვის იყო ჩანიშნული თუმცა როგორც ახლა ცნობილი ხდება კანონმდებლები უკვე საგანგებო ბიუროს ხდომაზე დღეს 45 წუთით უფრო გვიან ანუ დაახლოებით 4 საათის თვის შეიკრიბებიან რაც შეეხება ერთი საგულისხმო დეტალი დღეს უკვე პარლამენტში მასკერისთან დაკავშირებული საკანონმდებლო ინიციატივა შემოსულია არა როგორც პარლამენტის თავმჯდომარის სახელით როგორც ჩვენთვის აქამდე იყო ცნობილი არამედ ეს არის პრეზიდენტის საკანონმდებლო ინიციატივა საკანონმდებლობაში საკანონმდებლო ინიციატივაში საუბარია იმაზე რომ სავალდებულო ტრანზიტის განხორციელება საკაბელო მაუწყებლებს ეხსნებათ იმ შემთხვევაში თუ კი მათ ტექნიკური შესაძლებლობები ამის განხორციელებისა არ აქვს მე შეგახსენებთ რომ რამდენიმე საკაბელო მაუწყებელი რამდენიმე მსხვილი საკაბელო მაუწყებელი იგივე მიზეზით ტექნიკური ასე ვთქვათ გაუმართავობის მიზეზით სწორედ რამდენიმე ტელევიზიას მათ შორის ტელეკომპანია მაესტროს და ტელეკომპანია მეცხრიავს უკვე რამდენიმე თვეა ეთერში არ თავდნენ მადლობა ნოდარ პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას მასკერიზე განცხადება მიხეილ სააკაშვილმაც გააკეთა და აღნიშნა რომ ხალხის არჩევანი მაქსიმალურად გააზრებული და ინფორმირებული უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტმა მასკერის საკანონმდებლო ინიციატივაზე გუბერნატორებთან შეხვედრისას ისაუბრა ყველა სახის ინფორმაციის ხელმისაწვდომობა უმნიშვნელოვანესია საზოგადოებრივი ინტერესისთვის განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა წინა საარჩევნო პერიოდში ჩვენი მოქალაქეების ყველა სახის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა უმნიშვნელოვანეს საზოგადოებრივი ინტერესია. ეს საკანონმდებლო ინიციატივა თანაბრად იკავებს ადგილს სოფლიოს ყველაზე პროგრესულ და განვითარებულ მეთოდებს შორის, რომელთა მიზანი ამორჩევლის მედიაზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. ეს არის ქართული დემოკრატიის სიმტკიცისა და ჩვენი სახელმწიფოების უყიობის მორიგი თვალსაჩინო ნიშანი. მე ამაყივარ იმით რომ ჩვენ ერთად ავაშენეთ სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელსაც შესწევთ ძალა რეაგირება მოახდინოთ დიდ გამოწვევაზე. სისტემის კიდევ მეტი გახსნით, მისი უფრო მეტად ჩაკეტვის ნაცვლად, როგორც ამას შეიძლება ხედავთ ჩვენ სამეზობლოში. შეტევას ჩვენ დემოკრატიაზე. და ეს არის შეტევა ჩვენ დემოკრატიაზე, რაც ხორციელდება ეჯგარეში. ქართული სახელმწიფო უპასუხებს დემოკრატიის გაძლიერებით და არა მისი შეზღუდვით. ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით გორის ინციდენტს, გორიდან ტელეფონით, სატელეფონო ჩართვით ჩემი კოლეგა ნოდარ სხირტლაძე ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და თუ შეიძლება რომ მოგვიყვე რეალურად რა მოხდა, რამ გამოიწვია დაპირისპირება. ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას გამოჩენისთანავე პირველი პროვოკაცია დაიწყეს ნაციონალურ მოძრაობის წევრმა ქალებმა. ჩემი ინფორმაციით მათი დიდი უმრავლესობა მუშაობს ნეფთის საჯარო სკოლაში, შემდეგ ამ ყველაფერს აყვნენ მამაკაცებით. მათი უმრავლესობა კი არიან ყოფილი ლენზოგი ახლაც მოქმედი სპორტმენები არიან, დაიწყეს შხუბი, ძიმე დაზიანდა ქართული ოცნების რამდენიმე წევრი, ზოგიერთ მათგანს აქვს თავი გატეხილი, შეურაცხყოფა წარმოვიდა ჩვენ ჯგუფსაც, ჩვენს ოპერატორს ნუკ დეკლარაშვილის რამდენჯერმე მოხდა მუშტი, ასევე მეც რამდენჯერმე მომარწეს ხელი და ფეხი. ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წევრები უფრო მეტად სკანდირებდნენ, რომ თქვენ ხართ რუსეთის აგენტები, სადიხავით მაშინ, როდესაც საქართველოს რუსეთი ხდებოდა ბიძინა ივანიშვილი ყველა ერთხმად იზახდა რომ იგი რუსეთის აგენტი. შემდეგ მათ მოითხოვეს რომ ყველა მათგანს ქართული ოცნების ყველა წევრს დაეტოვებინა სოფელ მერეთის ტერიტორია. ამის შემდეგ კი როდესაც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია და მაშინ დაიწყო მუქარები რომ ამის შემდეგ თქვენ ნახავთ რაც მოგივათ.
მადლობა ნოდარ გორიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილის ჯარიმის გადახდის ვადა ეწურება დღეს ზუსტად 24 საათზე ასრულების ეროვნულმა ბიურომ ივანიშვილის ჯარიმებთან დაკავშირებით სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი საახსრულებო ფურცელი მიიღო. დოკუმენტების მიხედვით ივანიშვილს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოს ჯარიმის სახით 74.325.65 ლარი დაეგისა. ბიძინა ივანიშვილი ჯარიმის გადახდაზე უარს ამბობს. ასრულების ეროვნულმა ბიურომ უკვე მოითხოვა დოკუმენტები ქართულ ჯგუფისა და ბანკ ქართულს მეწილების შესახებ. Global Contact კონსალტინგი 5000 ლარი დაჯარიმდება საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა კომპანიის სარჩელი. კონკრეტულად რა სასამართლოს გადაწყვეტილებაზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. გვანცა, რა გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ, დეტალურად რომ მოგვიყოთ შეიძლება. საქალაქო სასამართლომ Global TV-ის მიერ შეტანილი სარჩელი ჯარიმის გაუქმებასთან დაკავშირებით არ დააკმაყოფილა საქმე ეხება მარეგულირებელი კომისიის მიერ შედგენილ სამართალდარღვევათა ოქმს, სადაც აღნიშნულია, რომ კომპანიას სიხშირულ ზონაში გარკვეული გადაცდენები ჰქონდა. სწორედ ამ მიზეზით მარეგულირებელმა კომისიამ Global Contact კონსალტინგი 5000 ლარი დააჯარიმა. პროცესის მიმდინარეობისას ადვოკატებმა დააყენეს შუამდგომლობა, რომ სიხშირეები კიდევ ერთხელ გადამოწმებულიყო, თუმცა მოსამართლემ არც შუამდგომლობა დააკმაყოფილა. სასამართლომ კვლავ არ დააკმაყოფილა ჩვენი შუამდგომლობა და შედეგი ნახეთ რა დადგა, ანუ ძალაში დატოვა მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. რაც ჩვენ ვთვლით, რომ კანონის გვერდით დავა იყო, დაიღო ადმინისტრაციული საპროცესო და ადმინისტრაციული კოდექსი, აგრეთვე მარეგულირებელი წესები, მარეგულირებელი კომისიის შესახებ კანონის და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის. ადვოკატები პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ და საქმეს უკვე გაასაჩივრებენ სააპელაციო სასამართლოში. ისინი ასევე მომხდარის შესახებ შეატყობინებენ საერთაშორისო და მედია ორგანიზაციებს. ზუსტად ესეთი გადაწყვეტილებები და ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენ კომპანიასთან არ დაკავშირებული, არის მიმართული საკმაოდ ჩვენ ბაზრიდან გამოგდებული. ჩვენ შეგვიშალონ ხელი. ეს არის რეალურად ქვია სასათყურე სიტუაციის შექმნა ჩვენი კონკურენტი კომპანიებისათვის და პირველ რიგში ისეთი კომპანიის როგორც არის ბლექსისატი, რომლის განვითარების გამოც მიიღო მარეგულირებული კომისია, ვთქვათ, რეალურად ეს გადაწყვეტილება დაჯარიმების შესახებ და რომლის გამოც რეალურად შეჩერებული იქნა ჩვენი თეფშების დამონტაჟება მთელ საქართველოში, რათა ბლექსისატისათვის დაეტოვებინათ, ესე ვთქვათ, ყველა აბონენტების რაოდენობა, რათა ბლექსისატს მიეცეს საშუალება, რომ თავისი ინტერესები, თავისი კომერციული ინტერესები განავითაროს ბაზარში. Global TV-ის ადვოკატები პირველი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ისინი მომხდარის შესახებ ასევე საერთაშორისო და მედია ორგანიზაციებს აცნობებენ. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო. თბილისის საქალაქო სასამართლო მაია ჩალაჩაბას განზრახ მკვლელობის საქმის განხილვა დაასრულა. ბრალდებულ ლაშა შურღაიას მეუღლის მკვლელობისთვის 14 წლის თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. შურღაიამ მეუღლეს ეჭვიანობის ნიადაგზე რამდენიმე ჭრილობა გულმკერდის არეში დანით მიაყენა. მაია ჩალაჩაბა ადგილზევე გარდაიცვალა. სასამართლო ფსიქიატრიული ექსპერტიზის დასკვნით ბრალდებული დანაშაულის ჩადენის დროს შეურაცხყოფ მდგომარეობაში იყო. სასამართლო ფსიქიატრიული ექსპერტიზის დასკვნით და საქმის არსებითი განხილვისას ექსპერტთა მიერ მიცემული ჩვენებებით დადგინდა, რომ დანაშაულის ჩადენის მომენტში ლაშა შურღაია შერაცხად მდგომარეობაში იმყოფებოდა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ლაშა შურღაია დამნაშავეცნო მეუღლის მკვლელობაში და მას სასჯელის სახე და ზომად 14 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. ამ წუთებში სანქტ-პეტერბურგში იუნესკოს კომიტეტის ხდომა მიმდინარეობს. ხდომაზე განიხილება ბაგრატისა და გელათის ტაძრის საკითხი. გელათი და ბაგრატის ტაძარი იუნესკოს მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლთან უცხაში ერთ კომპლექსად არის შეყვანილი. პეტერბურგში საქართველოს დელეგაცია ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელების წარმომადგენლები და ექსპერტებითაა წარმოდგენილი. რამდენიმე დღის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და კულტურის მინისტრის ნიკოლოზ რურუას შეხვედრისას შეთანხმდნენ, რომ ბაგრატის სარესტავრაციო პროექტი საპატრიარქოსთან შეთანხმებით მომზადდება. ბაგრატის რეაბილიტაცია პატრიარქის მოთხოვნის საფუძველზე.
საფუძველზე შეჭერდა, რადგან ტაძრის დასავლეთის მკლავზე განხორციელებული სამუშაოები საპატრიარქოსთვის მიუღებელი იყო. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დღეს სტამბულში შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტში მიიღებს მონაწილეობას. სამიტი ორგანიზაციის შექმნის 20 წლის თავს ეძღვნება. შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაცია 1992 წლის 25 ივნისს შეიქმნა. საქართველო ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელია. სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების მორიგის შემთხვევა ამჯერად ლანჩხუთში. თენგიზ თარგამაძე პოლიციიდან შვილის ქართული ოცნებაში გაწევრიანების შემდეგ დაითხოვეს. სამსახურიდან მოულოდნელად გაუშვეს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგეობის პრესსამსახურის თანამშრომელი დინო მშვიდობაძეც. გამგეობაში დათხოვნის მიზეზად იმას ასახელებენ, რომ მშვიდობაძე დაკისრებულ მოვალეობას თავს ვერ ართმევდა. დინო მშვიდობაძემ დღეს დილით გაიგო, რომ ლანჩხუთის გამგეობის პრესსამსახურში აღარ მუშაობს. გათავისუფლების ბრძანება 22 ივნისით თარიღდება და ხელს საკრებულოს თავმჯდომარე აწერს. ფეტექსტი ეს ახლა პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება, იმიტომ რომ როგორც ჩანს ძალიან ბევრი ვილაპარაკე ხალხთან, ვიღაცასთან, ვინც ამბავი მიუტანა მერე გამგებელს. მშვიდობაძე სამსახურიდან დათხოვნას 20 ივნის ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის სოფელ გვიმბალაურში ვიზიტს უგავშირებს, სადაც მისმა თანასოფლელებმა გიორგი ყაველაშვილი და მართველი გუნდი გააკრიტიკეს. შეხვედრის მეორე დღეს მშვიდობაძე გამგეობაში დაიბარეს და უსაყვედურეს. ნინო მშვიდობაძე, რატომ უნდა გაენთავისუფლები ესენი? რისთვის? ჩემი გაჭირვებისთვის? მე ეგევა ქვა ბევრი რამე მიჭერს, მაგრამ სხვას რა ხوار დაახვევ თავზე ადამიანს? ასე არ შეიძლება, ზებია, გოგოაძე, მისი წყავს მოუფთხინდეს, ასე კი არა თლა. მე ვერ გავაჩერებდი ამ ქალბატონს, იმიტომ რომ ამის გაჩერების მორალური უფლება არ მქონდა. მე ვერ ვეტყოდი შენ მკვდარ დედას, არ ილაპარაკო მეთქი, იმიტომ რომ ის თავის გასაჭირს ამბობდა. ლანჩხუთის გამგეობაში კი თანამშრომლის დათხოვნის მიზეზად იმას ასახელებენ, რომ ნინო მშვიდობაძე დაკისრებულ მოვალეობას ვერ ასრულებდა. სამსახურეობრივ მოვალეობას არაჯეროვნად ასრულებდა, ინერტული გახდა, რამდენჯერმე სიტყვიერი შენიშვნაც მივეცით და კანონის ფარგლებში მოხდა მისი სამსახურიდან გათავისუფლება. ლანჩხუთის პოლიციის სამმართველოში 17 წლიანი მუშაობის შემდეგ მოულოდნელად გაათავისუფლეს თენგიზ თარგამაძეც. როგორც თავა დაცხადებს, მისი გათავისუფლება შვილის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირდება. ჩემი ბავშვი თავის მეგობრებთან ერთად გაწევრიანდა ქართულ ოცნებაში და ძირითადი მოტივი და საფუძველი, რა თქმა უნდა, ინსპექცია დასკვნაში ამას ვერ მიუთითებდა, ვერ დაწერდა. ამ მოტივით ვიქენდი დათხოვნილი შინაგან საქმეთა ორგანოებიდან. ინო მშვიდობაძე და თენგიზ თარგამაძე მოულოდნელ გათავისუფლებას ოზურგეთის რაიონულ სასამართლოში გაასაჩივრდნენ. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდეთ.